მოკლედ თემა რომელიც უნდა კონდეს პირველ განცემის პირველ ბლოკს საკმაოდ ძიმია ჩვენი ქვეყნისთვის, იმიტომ რომ სახლი სადაც დაიბადე და გაიზარდა ყველაზე მშობლიური ადგილია დედამიწაზე. რთულია, როდესაც საკუთარ ქვეყანაში ხდები დევნილი და უსახლკარო. სამწუხარო რეალობაა, მაგრამ საქართველოში პოლიტიკური პერიპეტიების გამო 286.362 ადამიანი არის აფხაზეთიდან და სამაჩაბლდან დევნილი. დიახ, თემო გავაგრძელებ მეც, რომ ცხოვრება გრძელდება. სახელმწიფო ზრუნავს ამ ადამიანებზე და ეტაპობრივად უზრუნველყოფს მათ განსახლებას და საცხოვრებელი პირობების გაუმჯობესებას. რა თქმა უნდა, და 2019 წლის დეკემბერში შეიქმნა ახალი სააგენტო, რომელიც დევნილი და ეკომიგრანტი ოჯახების განსახლებისა და დასაქმების მიმართულებით მუშაობს. სააგენტოს შექმნის შემდეგ იძულებით გადაადგილებული ოჯახების დახმარების პროგრამები ერთი ქოლგის ქვეშ გაერთიანდა. დღეს ჩვენი სტუმარია დევნილთა, ეკომიგრანტთა და საარსებო წყაროებით უზრუნველყოფის სააგენტოს დირექტორი ბატონი ბესარიონ სიმონიშვილი. ბატონო ბესარიონ, შეგვიძლია მოვიწვიოთ. მადლობა მოწვევისთვის. დიდი მადლობა მობრძანებისთვის. სანამ სტუმართან საუბარს დავიწყებ, ნახოთ ჩვენი საყვარელი მეგობრის რატი ჯიჭონაიას მიერ მომზადებული სიუჟეტი ჯავიდან მარნეულში ჩასახლებულ დევნილებზე, რომლებიც ახალ მოსახლეობისთვის ემზადებიან. კი ბატონო, ნახოთ. ქალაქი მარნეული, პროფესიული ტექნიკური სასწავლებლის შენობა და სიცოცხლისთვის შეუფერებელი პირობები. ამ კორპუსებში მოსახლეობა უკვე 29 წელია რაც ცხოვრობს. 1991 წლის მოვლენების და სტიქიური უბედურების გამო ჯავის რაიონიდან გადმოსახლებულ ეკომიგრანტებსა და შემდგომში უკვე ლტოლვილებს სულ მალე ახალი საცხოვრებელი ექნებათ. მარნეულში თითქმის ყველა სმენია ადამიანებზე, რომლებიც 1991 წლის 29 აპრილის დამანგრეველი მიწისძვრის შემდეგ პროფესიული ტექნიკური სასწავლებლის შენობაში შეასახლეს. ამორტიზირებულმა და დანგრევის პირას მყოფმა შენობებმა წლების განმავლობაში თაობები და უამრავი ადამიანი გამოზარდეს. მათგან ერთ-ერთია სოსო ბახტურიძეც, რომელიც 29 წელია რაც გაუსაძლის პირობებში მის ოჯახთან ერთად ცხოვრობს. ხვალინდელის იმედის დღით ცხოვრობდით გაუსაძლელ მდგომარეობაში, ძალიან ავარიულ მდგომარეობაშია. ღმერთმა ნუქნას, აი უბრალოდ არც კი წარმოგვიდგენია, რომ ზედმეტად სტიქიურად ვთქვათ, თოვლი მოვიდეს იმ სხვანაირ მიწისძვრაზე და იმაზე არაფერს არ ვამბობ, არც მინა ამაზე რომ ვიფიქრო კიდე როგორ მდგომარეობაში და რა იქნება. სოსო ბახტურიძეს ამაზე ფიქრი დიდხანს აღარ მოუწევს. გერმანიისა და დანიის ლტოლვილთა საბჭოს ინვესტირებითა და საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიებიდან დევნილთა სამინისტროს ჩართულობით მას და კიდევ 30 ოჯახს მალე ახალი საცხოვრებელი ფართი ექნებათ. სახლები მიწის ნაკვეთებზე არსებული, რა თქმა უნდა, გადაეცემათ დევნილ ოჯახებს. ადაპტირებული იქნება გარემოსთან, საცხოვრებელ ნორმალურ პირობებთან. ამას ყურადღებას აქცევს როგორც სააგენტო, ასევე მთავრობა და ხელისუფლება. ევროპული სტანდარტების შესაბამისი კერძო სახლების შენება მარნეულში 5 თვის წინ დაიწყო. სულ მალე ასეთი ტიპის სახლებში 31 ოჯახი შესახლდება და ცხოვრებას უკვე უსაფრთხოდ გააგრძელებენ. სოსო ბახტურიძე და სხვა დანარჩენი ოჯახები ახალ სახლებში მალე გადაინაცვლებენ და ამორტიზირებულ შენობებს უკვე მოდერნიზებული კერძო სახლები ჩაანაცვლებს. სამშენებლო სამუშაოები მარნეულში აქტიურად მიმდინარეობს. ყოველდღიურად აგური აგურზე იდება და 2020 წლის ბოლოს დევნილებს უკვე სიცოცხლისთვის უსაფრთხო საკუთარი სახლები ექნებათ. მოკლედ ნახეთ ძალიან საინტერესო სიუჟეტი, რისთვისაც მადლობა უთხრათ ჩვენს მეგობარ რატის და გადავიდეთ კითხვით სტუმართან, როგორც მოვისმინეთ საქართველოსა და გერმანიის მთავრობებს შორის ურთიერთშეთანხმებით ხორციელდება ეს პროექტი და კიდევ რას მოიცავს, ანუ რა გეგმებია, რა ნაბიჯებია მოსალოდნელი? მოგახსენებთ, აღნიშნული პროექტი ხორციელდება საქართველოს და გერმანიის მთავრობების თანამშრომლობის შედეგად. გრანტის ფარგლებში მიმდინარეობს მარნეულში 31 დევნილი ოჯახისთვის სოფლის ტიპის ახალი საცხოვრებელი სახლების მშენებლობა.
აღნიშნული პროექტი გათვალისწინებულია საქართველოს მასშტაბით 200-ზე მეტი მსგავსი დასახლების, მსგავსი ტიპის სახლის აშენება იმ დევნილი ოჯახებთან, რომლებსაც საკუთრებაში გააჩნიათ მიწის ნაკვეთები. ამ პროექტის მიზანი ის არის, რომ დევნილი ოჯახი, რომელიც წლების მანძილზე საკუთარ მეურნეობას ეწევა, იქ აუშენონ საცხოვრებელი სახლი. და დევნილის განსახლებასთან ერთად მისი შემოსავლის წყარო არის ეს. Да, ზოგადად რა პრინციპებით ხდება დევნილი ოჯახების შერჩევა, რა კრიტერიუმები? მოგახსენებთ. დევნილი ოჯახის შერჩევა მიმდინარეობს კრიტერიუმებით, ორი მიმართულებით. პირველი, როდესაც დევნილს თავის სოციალური მდგომარეობიდან ეჭება შესაბამისი კრიტერიუმები. და მეორე, როდესაც დევნილი ოჯახი ცხოვრობს ნგრევად ან სიცოცხლის საფრთხის შემცველ ობიექტებში და ამაზე არსებობს ექსპერტიზის ბიუროს შესაბამისი დასკვნა. ამ შემთხვევაში ხდება დევნილი ოჯახების უპირობო განსახლება, რადგან ჩვენთვის მნიშვნელოვანია თითოეული დევნილი ოჯახის სიცოცხლის საფრთხე არ დაიმოკროს. ამ მიმართულებით მხოლოდ 2019 წელს 31 ნგრევადი ობიექტი დახურეს და იქ ცხოვრობ 531 დევნილ ოჯახს ახალი საცხოვრებელი სახლები გადავეცათ. ბატონ ბესარიონ, საცხოვრებლის გადაცემასთან ერთად დევნილებისთვის პრობლემაა დასაქმება ზოგადად. ამ მიმართულებით თუ გაქვთ შეთავაზებები? დიახ, მოგახსენებთ, ამ მიმართულებით ჩვენი სააგენტო 2019 წლის 1 დეკემბერს შეიქმნა და სწორედ ერთი ქუდის ქვეშ გაერთიანდა დასაქმების კომპონენტის. ჩვენთან არის არსებო წყაროების უზრუნველყოფის მიმართულება. აქაც ორ სიტყვით გეტყვით, აქამდე მხოლოდ დევნილებს შეეძლოთ ამ პროგრამებით სარგებლობა და 2020 წლიდან უკვე ეკომიგრანტებით ჩაერთვებიან. პროგრამაში გათვალისწინებულია დასაქმების რამოდენიმე კომპონენტი. პირველი, ჩვენ განათლების სამინისტროსთან გვაქვს მემორანდუმი გაფორმებული და პროფესიული განათლების სასწავლებლებს დევნილები უფასოდ მიიღებენ კვალიფიკაციის სასამაღლებელ კურსებს. ამავდროულად სააგენტო ტრანსპორტირების ხარჯებს უფინანსებს. როდესაც დაამთავრებს დევნილი სასწავლებელს, შემდეგ სახელობით იარაღებს ყიდულობს სააგენტო. ამასაც უსასყიდლოდ გადავცემთ. უკვე განსახლებულ დევნილებთან გვაქვს სოფლის პროგრამების ხარდაჭერის ინიციატივით მცირე გრანტები, მექანიზაციის მიმართულებით ტრაქტორების გადაცემას გვაქვს და დევნილები ახერხებენ უკვე საკუთარი შემოსავლის წყარო გაიჩინონ. ჩვენთვის მნიშვნელოვანია, რომ ჩვენი ბენეფიციარი რაც შეიძლება ნაკლებად იყოს დამოკიდებული სახელმწიფოზე. არაერთი წარმატებული პროექტი გვაქვს, როცა ჩვენს მიერ დასაქმებული დევნილი თვითონ ასაქმებს სხვა იძულებით გადაადგილებულ პირებს. და ბოლოს აი შეჯამებისთვის რომ გვითხრათ 2020 წელს თქვენი სააგენტო რას გეგმავს, რა სიახლეებს გეგმავს და რომ შევაჯამოთ. 2020 წელს მასშტაბური პროექტების განხორციელებას ვაპირებთ, მხოლოდ განსახლების მიმართულებით 2500-ზე მეტ დევნილ ოჯახს გადავცემთ ახალ საცხოვრებელ სახლს. ეკომიგრანტთა მიმართულებაც, რომელიც ჩვენი სააგენტოს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კომპონენტია, 250-მდე ეკომიგრანტი უსაფრთხო გარემოში განსახლდება. ჩვენ პროექტი გვაქვს დაკანონება, რომელიც ითვალისწინებს არსებულ მართლმსაჯულებელობაში არსებულ საცხოვრებელი სახლების დაკანონებას. აქაც დევნილები წლების მანძილზე სახელმწიფო საკუთრებაში ცხოვრობდნენ და არ ჰქონდათ მათ საკუთრების განცდა სტაბილურობის, რაც დამატებით ხელს უშლიდა და მათ ინტეგრაციის პროცესს. ასევე არსებულ წყაროების მიმართულებით 300 ბენეფიციარი ისარგებლებს. ბატონ ბესარი, რა მაინტერესებს? ცით ისე რომ ცოტა შეჯამება გასაგებია, მაგრამ მაინტერესებს ეს თემის გასაშლელად. 90-იანი წლებიდან როდესაც დაიწყო ეს პერიპეტიები, რაც ახსენდა, ზოგადად კონფლიქტი და ზოგადად დევნილების ეს მიგრაცია აქეთკენ, უამრავი საერთაშორისო ორგანიზაციიდან ვიცით, რომ იყო გრანტები, ჩამოდიოდა ფული ამ ადამიანების დასახმარებლად და ასე შემდეგ. მე მესმის, რომ თქვენი ორგანიზაცია არ არის ამაზე პასუხისმგებელი, იმიტომ რომ ახალი ორგანიზაცია ხართ. რატომ ხდებოდა ის, რომ ეს თანხები არ მიდიოდა ამ ადამიანებამდე? რატომ ხდებოდა ის, რომ არ ნორმალური საცხოვრებლები არ ქონდა ამ ადამიანებს ამდენი წლის განმავლობაში და სად მიდიოდა ზოგადად ეს ფული? ხო არ გაქვთ ეს ინფორმაცია, რომ რაღაცა დღემდე არის პრობლემა? მაგას არ ხდება დიდი ეს ჯელობა, სად მიდიოდა, ეთქობა კიდევაც სადაც მიდიოდა? იყო მაგ მეტახმებით არის ესეთი ფაქტები, როდესაც აი მაგალითად ჩაუმიანის დასახლება გვაქვს, სადაც თვითონ კომპენსირებულია დევნილი მოსახლეობა და უკიდურეს გაჭირვებაში ცხოვრობენ. იქ ჩვენ არაერთხელ ვიყავით, ხდებით სისტემატიურად დევნილ მოსახლეობას და იქ არ არის ცხოვრების არანაირი პირობა და ჩვენი სააგენტო აღნიშნული მიმართულებითაც ფიქრობს, რომ ჩაუმიანის დასახლებაში ცხოვრების ღირსეული პირობები შეუქმნათ. ბევრი ფაქტი იყო, როდესაც დევნილებამდე ის გამოყოფილი დახმარება არ მიდიოდა. 2013 წლიდან დაიწყო აქტიურად განსახლების მიმართულებით პროგრამა. მოკლე ინფორმაციას მოგახსენებთ, 2013 წლიდან დღემდე 21000 დევნილ ოჯახი დაკმაყოფილი და სხვადასხვა პროგრამებით საცხოვრებელი სახლებით. როდესაც 90-იანიდან 2012-მდე 20 წელიწადში ეს ციფრი იყო 19000. 6 წელიწადში, 17 წელიწადში დაიწყო იმაზე მეტი გავაკეთეთ უკვე.
და ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ამ მიმართულებითაც პირობებში რა თქმა უნდა ცხოვრობთ კიდე გარდა ყველაფრისა. აკაც იყო ისეთ შემთხვევები, როდესაც არ იყო საცხოვრისი იმ ფართით გათვალისწინებული და დევნილ ოჯახებს სრული შემადგენლობით იძულებით აკანონებინებდნენ. ეს ჩვენ გამოვასწორეთ და ევროპული სტანდარტების შესაბამისად ხდება ბინების განაწილებაც და კანონების მიმართულებითაც. რაც ალბათ თავარია და ძალიან კარგი და მისასალმებელია. ის რომ იმ ადამიანებს ისედაც ფსიქოლოგიური უძიმესი ტრავმა აქვს, შენ კიდევ აქ უმატებ ხაზგასმით მის სტატუსს და ასე ვთქვათ, ნუ ცოტა რთული სამსჯელოა ეს, მაგრამ სამწუხაროდ ჩვენი რეალობაა. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა თქვენ მოწვევისთვის და მადლობა რომ ამ მიმართულებით გამოხატეთ ინფორმაციას. ყოველთვის ყოველთვის მზადვარ. ოსტალიანი ყოველთვის მსგავს საკითხებს და იმედია ჩვენს ქვეყანაში რაც შეიძლება ნაკლები და ნაკლები იქნება მსგავსი პრობლემა და საერთოდ აღარ ვიქნებით დევნილი საკუთარ ქვეყანაში და დაუბრუნდებით ყველა ის სადაც შეიძლება. საკუთარ საცხოვრისებს დაუბრუნდებით. სიამოვნებით. იმედია რომ ამ ჩვენ საკითხებს იქავაშენოთ ყოველთვის. მადლობა. მადლობა. დიდი მადლობა.